მოგესალმებით ეთერში ამთავარი სამზე მეკეთი კვაჭანტირაძე ვარ. Arasul Slovanze Savaraudo sexualuri daladobis morigi pakti shida kartshi regionis ert-ert munitsipalitetshi romsat chven mizan mimartulat chegnebulat mskhorplis interesebidan gamomdinare arva sakhelebt mozardze sexualuri daladobis braldebit shuakhnis katsia dakavebuli mtavari arkhis mier mopovebuli informatsia ukve daadastura shinagan sakmeta saministro Georgi Akhalkatsi chagvortoba pirdapir etershi da amdzime ambis detalebs is moguiqveba Smet, Georgi. Tiachina Gasakmeta sa ministru stanam șobleba umdzime si braldebit sa muțos gada cilebuli mama ca ci da ca ves ma sexualuri dana șau ceadena se da webian mezobles arasrutlovani gogonas mimart ahla mama ca sim copeba cina stari motau se bis izolator și da bralis oficialura țard gena se lo deba tavari esa obra adgilo brivepsta asebe sava raudo muzala disogiahis eurebs ce ni informații storet mat cea penes și naga sakmeta sa ministru am sa Savaraudo umdzimesi danashauli shesakheb ris shebdegat 60 tsels gadatsilebul mamakats samartal damtsoleba khelborkilebi daades. Chema gogom ro gaigvesa shokshi viqavits uqelani im gogom ise tva tsavastario da me tven tu ara me miviqeb zomebsao da chema shvinma mama chema tveg gaaketa me chemi telit chavabareb policiasao da chema shvinma dareka gogo me tsudat gavxti es gogo ro qvebugo mitkhra mere vkitkhet ra rogor dainakhe uke darekili ro khonda da sva me utkhar gaxtilebi iqne rogor daina ara ochatsmulebi ekhovodnen ertmanetsao 15 tsilisa mezoblis bavshi ya mezoblis erogd magisi mamai shvili vita qavda chem khmarsa bazarze dadio da chveni komosto pomidori da khonda daqveboda or kapik sazlevda ro shvilevitsis lukma iqmi Mokhtartan dakavshirebit chinagan sakmeta saministrom gamodzieba sakartvelos sisxlis samartlis kodeksis 138 mukhlit daiqo rats seksualuri danashaulis chadenas gulismobs bralis damtkitsebis shemtkhovashi 60 tsels gadatsilebul mamakats mravali tslit tavisuflebis akhqeta emukreba. Madloba Georgi, es Georgi Akhalkatsi iqo. Europoli Sabchos, prezidentis gzavneli kandidati statusis msurvel kveqnebs. Sakartvelo, Moldova, Ukraina. Eurokomisia momoval tves mokhsenebas tsaradgen, saidanats gavigebt. Ra progress miwaghtsiet da shevasulet tu ara nakisri valdebulebebi. Am dokumentze ki ditsilat ikneba damokidebuli rogori ikneba sabolo gadaqotileba, romsats tslis bolos velodebit. Mogvenicheba tu ara kandidati statusi. Europoli Sabchos prezidentma tkva rom komisia miigebs politikur gadaqotilebas. Dia mami se ișuli ce a gurteba pildă pireterși, dia rogur hteba sa cartolo am șuale durdascunas. Pirueli, David, cu cartul iot nebis poziții, tu ai dat heli supleba sa cu sacutare logica romosat miroba, magalita doligarchi scundi, am bob spirda pe rom, tormeti puncte din atiu cu șestrule bulia, dar ce ne liam holodam holodori recomandația, macioris erti de polarizația se hebada, am șem tu și pasul că suntem bluba sihsnis cartul iot nebis, dar gan sa heli suplo lidere pe pirda pe rom, bob rom, de polarizație stuis auțile belia opoziției smonatele oba proces și da, am șem tu și politico sebi mola pare că bis magidasan unde dascrnen. Tu davu jerebt kartulot snebas 90% ukve shesrulebulia da shesabamisat khelisupleba elodeba pozitivur shualedur mokhsenebasats da mogvianebit ukve kandidatis statusis minichebasats radgan rogorc sakhelisuplo gundis liderebi amboben es metsilad midgomaze da damokidebulebaze aris gampirobebuli tu rogori gadaqvatileba ikneba sakartvelos shemtkhovashi migabuli sinamdulish kartulot sneba araghiarebs dghemde politpatimrebis arsebobas kveqanashi rats printsipshi erti martivi mtkitsebuleba imis dasturad rom erti punkti avtomaturad anulirebuli paralelurat dges kartuli otsnebis liderebi isev da isev tavses khmianda lanzgaven Europarlaments paralelurat ki amboben rom Eurokomisiisgan isini elodebian pozitivur gadaqvatilebas es ki zalyan irratsionaluri damokidebuleba vinaidan Eurokavshirshi orive struktura ares mokmedi koordinatsiashi ertmaneta rogorc Europarlamenti aseve Eurokomisia da isini iziareben ertmanetis khedvebs da strategiebs shesabamisad ras efudzneba kartuli otsnebis logika ares am shemtkhovashi zalyan rtuli gasagebi da matchoris is pozitiv Uri Molodinic, romosat, celis bolos oligarhii scundi elodeba.
არის დარჩენილი ორი კანონ პროექტის მიღება, დანარჩენი მიმართულებით ყველაფერი არის უკვე გაკეთებული და ეს ყველაფერი გავაკეთეთ რადიკალური ოპოზიციის მონაწილეობის გარეშე. ჩვენი სამხრივი პასუხისმგებლობით. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გაგრძელდება, ბოლომდე მივიღოთ ამ პროცესს, კიდევ ორი კანონ პროექტია მისაღები და ეს კანონებიც იქნება სათანადო დროში მიღებული, ივნისის ბოლომდე დასრულდება ყველა შესაბამის კანონის მიღება. არ იქნება პოლიტპატიმრები ბატონო ირაკლი ქვეყანაში ანუ წლის ბოლომდე? პოლიტპატიმრები საქართველოში არ არიან და შესაბამისად ეს საკითხი არავითარი ფორმით არ არის დაკავშირებული. მოკავშირეები ხო გვეუბნებიან და აწერენ? მოკავშირეები გვეუბნებიან რომ არსებობენ? მე რას ამბობს, ამას არ აქვს არავითარი ფასი. რა შეეხება იმ სტრუქტურებს, რომლებიც იღებენ გადაწყვეტილებას გაწევრიანებასთან დაკავშირებით, მათ მსგავსი არაფერი არ უთქვა. თუ ეს არ იქნება პოლიტიკური და თან საქართველოს საწინააღმდეგო გადაწყვეტილება, ყველა კრიტერიუმი იმის დასტურია, ობიექტურად შეფასებული, მათ შორის ევროკავშირის მიერ გამოქვეყნებული ბოლო პერიოდის განმავლობაში, რომ საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს. მაგრამ თუ იგივე კრიტერიუმებით და მათ შორის პოლიტიკური მოტივით სუბიექტურად საქართველოს საუარესოდ გაკეთდა, გამოტანილი იქნა უფროსურად დასკვნები, მაშინ შეიძლება ნეგატიური შედეგიც მივიღოთ და ჩვენ ვიბრძოლოთ ყველამ ერთად, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. სინამდვილეში ქართული ოცნება ახლაც იბრძვის ევროპის წინააღმდეგ და ორკესტრირებული შეტევა არის ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებზე ისევ და ისევ ხელისუფლების ავტორობით, რაშიც ქართული ოცნება ძალიან აქტიურად იხმარს ლობისტებს და მათ პროპაგანდისტებს, რომელთაც ძალიან კარგად იცნობს ჩვენი მაყურებელი და საქართველოს მოსახლეობაც. სინამდვილეში რომ 12 პუნქტიდან ფაქტობრივად უმეტესობა არის შეუსრულებელი, ეს ძალიან კარგად იცის სხვადასხვა ჯგუფის წარმომადგენლებმა საქართველოში, უფლებადამცველებმა, მესამე სექტორმა, პოლიტიკოსებმა, ფილოლოგებმა. ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ ერთადერთი, რასაც ქართული ოცნება აკეთებს, ეს არის ქვეყნის ღალატი, ვინაიდან ქართველი ხალხის არჩევანი არის ძალიან მკაფიო, აშკარა და ცალსახა და ამას ხედავს ევროპა. სწორედ ამიტომ ჩვენი მეგობარი სტრატეგიული პარტნიორები ძალიან აშკარად მიჯნავენ ქართველ ხალხს და საქართველოს ხელისუფლებას, თუმცა მხოლოდ სოლიდარობა ქართველი ხალხის მიმართ არ იქნება საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. ასეთია ჩვენი რესპონდენტების პოზიცია და შესაბამისად ისინი საუბრობენ აქტიურობის აუცილებლობაზე, მათ შორის პოლიტიკურ სპექტრში, რომ ოპოზიციამაც უნდა გადადგას კონკრეტული ნაბიჯები. მე ველოდები, რომ საშუალე დროზე, ახლა თავიდანვე არ გვეტყვიან, რომ აღარ გინდათ, არ გააგრძელოთ, ახლა მე უარს გეუბნებით, ასე არ იქნება. აღინიშნება ალბათ ისიც, თუ სადმე რამე გაფაჩუნდა, მაგრამ სასამართლო ხელისუფლების, მედიის, პოლიტიკური პატიმრების მიმართულებით, ანუ ყველაზე მძიმე თემების მიმართულებით, არაფერი არ გაკეთებულა, პირიქით გაუარესდა მდგომარეობა. საქართველო არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, ქართველი ხალხი იმსახურებს, ახლა ძალიან რთული ამბავი არის. მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკოსებს ყოველთვის შეუძლია თქვან, რომ ქართველი ხალხი იმსახურებს. მაგრამ პრაქტიკოსებს, შარლ მიშელებს, ძალიან გაუჭირდებათ საქართველოსთვის ამ სტატუსის მინიჭება. ბატონ შარლ მიშელის განცხადება ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის პირველ რიგში მხარდაჭერა ქართველი ხალხის, ის რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, ქართული საზოგადოება, რომ საქართველო მიიღოს სტატუსი ევროკავშირის მხრიდან. რა თქმა უნდა, ეს შუალედური შეფასება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენთვისაც არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ზუსტად ვიცოდეთ, სად დგას დღეს ხელისუფლება. ევროპელი პარტნიორების მხარდაჭერა აქვს ქართულ ხალხს, მაგრამ მათ აქვთ კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რას აკეთებს ხელისუფლება და ჩვენ ფაქტიურად აპრილში მივიღებთ კონკრეტულ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რა გააკეთა მიმართულებთ ხელისუფლება. საქართველოს ხელისუფლება ვერ ასრულებს 12 რეკომენდაციას. ყოველ შემთხვევაში რამდენიმე პუნქტი არ არის შესრულებული. ეს არის დეპოლარიზაცია, დეოლიგარქიზაცია, სასამართლო სისტემის რეფორმირება და ასევე სამოქალაქო საზოგადოების ჩართვა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ძალიან მისასალმებელია ის ფაქტი, რომ შარლ მიშელი განიხილავს ამის შესაძლებლობას, მაგრამ აუცილებელი იქნება უპირველეს ყოვლისა ევროკომისიის ამ შეფასების ნახვა, რომელიც უახლოს მომავალში გამოქვეყნდება, და ამის შემდეგ უკვე ჩვენ ზუსტად გვეცოდინება, თუ სად იმყოფება საქართველო, თუ რამდენად გვაქვს პროგრესი ამ 12 რეკომენდაციის შესრულების თვალსაზრისით და სად ვართ ამჟამად. თუ ვერ მოხერხდება სრულფასოვნად ამ 12 რეკომენდაციის დაფარვა, ამ შემთხვევაში ნაკლებად სავარაუდოდ მიმაჩნია, რომ რეალურად დაიწყოს მოლაპარაკებები საქართველოსთანაც, მაშინ როდესაც უკრაინდან მოლდოვა გადავლენ შემდეგ საფეხურზე.
Europa ყოველთვის იღებს დამსახურებაზე დაფუძნებულ გადაწყვეტილებას, თუმცა ერთი არ ასიმსახურებს ქართველი ხალხი და მეორე არ ასიმსახურებს საქართველოს ხელისუფლება. Სტრატეგიულმა პარტნიორებმა არაერთხელ მიგვანიშნეს და მათ შორის რეზოლუციებში ძალიან გარკვევით ჩაწერეს, რომ საქართველოს ხელისუფლების ხედვები და ნაბიჯები შორდება ევროპულ ოჯახს და არ უახლოვდება დემოკრატიულ ღირებულებებს. Მას ასე აპრილის თვეში იქნება შუალედური დასკვნა მოხსენება, რითაც წარსდგება ევროკომისია. Ამის შემდგომ კი წლის ბოლოს უკვე ჩვენ გავიგებთ საბოლოო პასუხს კითხვაზე. Მოგვენიჭება თუ არა კანდიდატის სტატუსი. Მადლობა დია. დია მამისეიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მოლდოვის, უკრაინის, საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების საკითხზე მოლაპარაკებები წლის ბოლომდე უნდა დაიწყოს. ამის შესახებ ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა მოლდოვის პრეზიდენტთან ერთობლივ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მიშელის თქმით, მომდევნო თვეში გამოქვეყნდება ევროკომისიის მორიგი მოხსენება ამ სამი ქვეყნის მიერ მიღწეულ პროგრესზე, რის საფუძველზეც ევროპული საბჭო წლის ბოლომდე მათთან მოლაპარაკებების დაწყების გადაწყვეტილებას მიიღებს. Charles Michelma იმედი გამოთქვა, რომ ევროკომისიის დასკვნა პოზიტიური იქნება. მომავალ თვეში მნიშვნელოვანი ამბები იქნება. ევროკომისია გამოაქვეყნებს მომდევნო მოხსენებას მოლდოვის, უკრაინისა და საქართველოს ევროინტეგრაციის შესახებ. მე ახლა შემიძლია გითხრათ, რომ ევროპული საბჭო აპირებს ამ საკითხის დღის წესრიგში დაყენებას წლის ბოლოსთვის. ეს ნიშნავს, რომ წლის ბოლოსთვის ევროპულმა საბჭომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ამ ქვეყნებთან მოლაპარაკებების დაწყების შესახებ. ეს იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც მიღებული იქნება კომისიის მოხსენების გათვალისწინებით. Და იმედი მაქვს, რომ ის პოზიტიური იქნება. Amnesty International-ის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე დასკვნა. Ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციის კრიტიკულ დოკუმენტში საქართველოში ბოლო დროს განვითარებული მოვლენებია გაანალიზებული. ორგანიზაცია უმთავრეს გამოწვევა და პრობლემად ასახელებს პოლიტიკური პატიმრების, მედიის თავისუფლების, შერჩევითი სამართლის, ადამიანის უფლებების და ქალთა დისკრიმინაციის საკითხებს. Amnesty International-ი ვრცელ დოკუმენტში წერს, რომ გამოხატვის თავისუფლება საქართველოში კიდევ უფრო შეიზღუდა. დასკვნაში ცალკეა გამოყოფილი ნიკა გვარამიას პატიმრობა. საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასებით მთავარი არხის გენერალური დირექტორი ციხეში დაუსაბუთებელი ბრალდებით არის გამოკეტილი და სამართლიანი სასამართლოს უფლების შეზღუდვასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები არსებობს. სწორედ ამ დასკვნაში მოყვანილი საკითხები შედის ევროკომისიის 12 რეკომენდაციაშიც, რომლის შესრულებასაც ევროპა საქართველოსაგან ელოდება. რა უშლის ხელს ქვეყანას ევროპული ინტეგრაციისთვის? Ამ თემაზე სასაუბროდ თბილისში უკვე მეორე დღეა იმყოფება ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია. მონიტორინგის კომიტეტის წევრები პარლამენტში საპარლამენტო პოლიტიკურ ჯგუფებს და ფრაქციებს შეხვდნენ. პირველი შეხვედრა ნაციონალურ მოძრაობასთან ჰქონდათ, შეხვდნენ ასევე სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერებსაც. მათი ინტერესისაგან წარმოადგენდა რა ნაბიჯებს გადავდგამთ ჩვენ იმ პუნქტებთან დაკავშირებით, რომელიც აქვს დარჩენილი იურიდიულ საკითხთა კომიტეტს. ეს არის დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტის საკითხი და ასევე სასამართლოსთან დაკავშირებული საკითხები. აქაც ჩვენ მათ მივაწოდეთ ინფორმაცია, რომ ჩვენ გვაქვს მიღებული ვენეციის კომისიიდან და უთოუდრიდან დასკვნები, როგორც სასამართლოსთან დაკავშირებით, ასევე დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებულ კანონპროექტზე. ჩვენ ამ რეკომენდაციებთან დაკავშირებით გვექნება განხილვა შელობა და ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც თავსებადია საუკეთესო ევროპულ სტანდარტთან, ვენეციის კომისიის მიდგომებთან, იქნება გათვალისწინებული და ასე იქნება ყველა კანონი მიღებული. ასეთი მწვავე კრიტიკული დასკვნა მართლაც არ ყოფილა საქართველოს სამმართველოში Amnesty International-ის ანგარიშებიდან გამომდინარე, რაც ნათლად ადასტურებს, რომ ქვეყანაში უკვე ჩამოყალიბდა ავტორიტარული რუსული რეჟიმი. ყავს პოლიტპატიმრები, იდევნება თავისუფალი სიტყვა, მედია, ამიტომ ამ მიმართებით ჩვენ უნდა გამოვიტანოთ შესაბამისი დასკვნები. საზოგადოება უნდა კონსოლიდირდეს და ერთად დავდგეთ ავტორიტარული რეჟიმის წინააღმდეგ. ვისაუბრეთ იმ საფრთხეებზე, რომელსაც ქართულ ოცნებად წოდებული რუსული ოცნების ხელისუფლება უქმნის დღეს საქართველოს დემოკრატიას და შესაბამისად ჩვენს გეგმებს ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით, ჩვენს ეროვნულ გეგმებს და ეროვნულ მიზნებს. Და ასევე ვისაუბრეთ ძალიან ვრცლად პრეზიდენტი სააკაშვილის ჩამრთელობაზე. მდგომარეობა იმდენად მძიმეა, რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ რუტინული ანგარიშის ნაწილი მხოლოდ და მხოლოდ არ უნდა იყოს აღნიშნული საკითხი. მე ვფიქრობ, არ დარჩა ინსტიტუცია ზოგადად მთელ მსოფლიოში, ვინც დეტალურად არ იცნობს საქართველოს საკითხს. ვინც დეტალურად არ იცნობს იმ დანაშაულებრივ ქმედებებს, რომელსაც რუსეთთან დაკავშირებული რეჟიმი საქართველოში ჩადის, როგორც
მედიასთან მიმართებაში, ასევე მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში, როგორ ახალბებს ხალხის ნებას, როგორ მოქმედებს კონსტიტუციის წინააღმდეგ, როგორ აქვს მიტაცებული და კლანი აქვს ჩამოყალიბებული სასამართლოში, რომელიც მის პირდაპირ დავალებებს ასრულებს. არ დარჩა ინსტიტუცია მსოფლიოში, რომელიც ამას ხაზგასმით არ ამბობს. ერთადერთი, ვინც ამბობს, რომ ესე არ არის, არის დეზინფორმაციის იარაღად ქცეული ქართული ოცნება საკუთარი პოლიტიკური ლიდერებით. ვისაუბრა 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესზე, იმ სირთულეებზე და ბარიერებზე, რომელსაც ქართული ოცნება ამ რეკომენდაციის შესრულებასთან მიმართებაში ახორციელებს, ისევე როგორც მიხეილ სააკაშვილის და ნიკა გვარამიას პატიმრობის საკითხი იყო დაყენებული. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშის შემდგომ ადამიანის უფლებებზე ჩვენ ხედავთ Amnesty International-ის კიდევ ერთ კრიტიკულ დასკვნას, რომელიც უნდა იყოს ინდიკატორი იმ გამოწვევების, რომ სა საქართველოს ქართული ოცნება 11 წლის თავზე ადამიანის უფლებების და დემოკრატიის კუთხით ქმნის და ჩვენ რომ გვყავდეს ეროვნული ხელისუფლება, ყველაფერი უნდა გააკეთოთ მათ იმისთვის, რომ ვითარება შეცვალო, მით უფრო როდესაც კანდიდატის სტატუსს ველოდებით. სააკაშვილი სახალხო დამცველის კონსილიუმის მოლოდინში ექიმები მესამე პრეზიდენტთან რამდენიმე დღეში შევლენ. მესამე პრეზიდენტი ელოდება ასევე პოლონელ მედიკოსებსაც, რომლებიც თითქმის ერთი თვე ამზად არიან საქართველოში ჩამოსასვლელად, თუმცა ვიზიტს ხელისუფლება ისევ ბლოკავს. პენიტენციური სამსახური კი ამტკიცებს, რომ ამ დრომდე საერთაშორისო ექიმების მკურნალობაში ჩართვის საკითხზე სრულყოფილი მოთხოვნა წარდგენილი არ არის. პენიტენციურ სამსახურში იმასაც ამბობენ, რომ პაციენტი არც ექიმების მითითებებს ემორჩილება და არც მედიკამენტებს იღებს. ამას ამტკიცებენ ვივა მედის ექიმებიც. როგორია მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა? ნინო გიგაური ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, გისმენთ ნინო. მიხეილ სააკაშვილის ექიმი, ენდოკრინოლოგი ჩვენთან საუბარში დღეს ამბობდა, რომ მესამე პრეზიდენტს საკვების სრულფასოვნად მიღების შემთხვევაში გამოჯანმრთელება შეუძლია და მისთვის დამატებითი მკურნალობისა და მედიკამენტების დანიშვნა აუცილებელი არ არის. ექიმები ამტკიცებენ, რომ სააკაშვილის წონა 60 კილოზე მეტია, თუმცა პრეზიდენტის დედის ბოლო ინფორმაციით ის უკვე 58 კილოს იწონის. გიული ალასანია ვივა მედიდან გამოსვლის შემდეგ დღეს ჟურნალისტებთან თქვა, რომ არ აქვს ინფორმაცია, რატომ ვერ ხერხდება პოლონელი ექიმების კლინიკაში შეყვანა. ამის დიდი სურვილი აქვს თავად მიხეილ სააკაშვილს და ასევე სრული მზაობა არის პოლონური მხარისგან. ამის შესახებ განცხადებები არაერთხელ მოვისმინათ. ახლა პრეზიდენტის ოჯახი და ადვოკატები ელოდებიან სახალხო დამცველის კონსილიუმის შესვლას. კონსილიუმის ექიმების ინფორმაციით, ექიმების ექვსკაციანი ჯგუფი სააკაშვილთან ამ კვირის ბოლოს ან მომდევნო კვირის დასაწყისში შევა. სულ უფრო და უფრო სუსტა და ესე აი ესეა მოხრილი, ეგერ წარმოიდგენთ როგორ საჭირლად გამოიყურება. აი ეს ესეთი მრგვალი ზურგი გაუხდა საერთოდ, არ ვიცი მე რა დარჩა იმ ჩემი შვილისგან, მე მართალი გითხრათ არ ვიცი. აი ესეთ მდგომარეობა შეიძლება, ნუ რა თქმა უნდა ელოდება იმ ექიმებს და ძალიან მიცხოვრად ეჩვენება ის, რომ აი ეს პოლონელები არიან როგორ ჩანს ის ექიმები, რომ არ შემოუშვეს, ეს რა თქმა უნდა ძალიან უცნაურია. როგორ იქნება ახლა გამოკეტილი ადამიანი, გამოკეტილი ჯერ ერთი უყურებს ამ უკრაინას და გული უსკდება, რომ როგორ მოხდა, რომ აი ასეთი ამბები ხდებოდა, ეს აქ არის გამოკეტილი ამდენი ხანი და თანაც აი ესეთ მდგომარეობაში. საერთოდ ძალა გამოწვლილი და ყველა ორგანო აღარ აქვს ჯანმრთელი. საკვების მხრივ პირველ რიგში ბალანსირებული პროცესში მითახდინა, განსაკუთრებით უპირატესობა ცილობან საკვებზე, დანარჩენი კი ჩემი პროფილით, მე ენდოკრინოლოგიური პროფილით გესაუბრებით, მათ ნამდვილად არ შეიძლება რაიმე დამატებითი პრეპარატი ამ მხრივ. მთავარი ძირითადი პრობლემა გახლავთ კვების საკითხი. გამოწონსობა, თქვენ ამბობთ, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გამოკეთდება, თუ ის იკვებება სრულფასოვნად, მხოლოდ კვებაა საკმარისი გამოჯანმრთელებისთვის? კვების კომპონენტი არის მკურნალობის პროცესის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი. სახალხო დამცველის კონსილიუმის ექვსკაციანი ჯგუფი ახლა ბიუროკრატიულ პროცედურებს გადის და ელოდებიან, რომ ვივა მედმა დაასახელოს კონკრეტული თარიღი და დრო, როცა ისინი შეძლებენ პრეზიდენტის მონახულებას. და გიული ალასანია დღეს ამბობდა, რომ სწორედ მათი შესვლის შემდეგ გააგზავნიან სტრასბურგში საჩივარსაც. ეს საჩივარი კი სააკაშვილის ადვოკატებს უკვე მზად აქვთ. მადლობა ნინო, ეს ნინო გიგაური იყო.
წელიწადზე მეტია ჯანდაცვის სამინისტროსგან პასუხსელოდებიან აქონდროპლაზიის მქონე მოზარდების მშობლები. იშვიათი გენეტიკური დაავადების მქონე მოზარდების ოჯახის წევრები ბავშვებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პრეპარატის შესაძენად დაფინანსებას ითხოვენ, თუმცა ამ დრომდე წამალი ქვეყანაში ისევ არ არის. მშობლები ამბობენ, რომ მედიკამენტის მიღებას აზრი მაშინ აქვს, როცა ორგანიზმის ზრდის პროცესშია. წინააღმდეგ შემთხვევაში წამალი ეფექტური არ იქნება. ცოტა ხნის წინ მშობლებმა ჯანდაცვის სამინისტროსგან მიიღეს წერილი ლობიტი პასუხი, რომ უწყებაში შეიქმნა იშვიათ დაავადებათა საკოორდინაციო საბჭო, რომელიც ამ საკითხზე იმუშაობს. პროტესტის მონაწილეები კი ამ საბჭოს შეხვედრაში მონაწილეობას ითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში ამბობენ, რომ ჯანდაცვის სამინისტროს შენობასთან პიკეტს მოაწყობენ. რა ხდება აზარაშვილის უწყებასთან ამ წუთებში? ნინო ჟიჟიაშვილი ჩაგვერთვება ბოლო ინფორმაციით. გისმენთ, ნინო. Кати, ჩვენ ახლა ვიმყოფებით სწორედ ჯანდაცვის სამინისტროს მიმღებში და როგორც ხედავთ, უკვე მშობლებმა, რომლებიც მთელი დღის განმავლობაში პროტესტს მართავდნენ ჯანდაცვის სამინისტროდან, სამინისტროსთან გადმოინაცვლეს სამინისტროს შიდა ტერიტორიაზე, ისევ იმავე ბანერებით ეს ადამიანები წელიწადის და სამი თვის განმავლობაში ითხოვდნენ მათი შვილებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან მედიკამენტს, რომელსაც ვოზორიტიდი ქვია. დღეს კი რამდენიმე საათის წინ მათ ჯანდაცვის სამინისტროსგან მიიღეს ოფიციალური პასუხი, სადაც წერია, რომ მხოლოდ ახლა ჯანდაცვის სამინისტრომ შექმნა ეგრეთ წოდებული საკოორდინაციო ჯგუფი, რომელიც ამ მედიკამენტის სანდოობაზე და ქვეყნის შემოტანის საკითხებზე იმსჯელებს. ამას ცხადია მოჰყვა მშობლების პროტესტი. ამ საბჭოს პირველი სხდომა უნდა გაიმართოს დღეს და მშობლები ჯანდაცვის სამინისტროს თხოვენ, რომ მისცენ უფლება დაესწრონ აი სწორედ ამ სხდომას, მათ წაუყენეს ულტიმატუმით, რომლის ვადაც 5:00-ზე იწურება და იმ შემთხვევაში თუ ჯანდაცვის სამინისტრო შობლებს არ მისცემს უფლებას დაესწრონ საბჭოს, სადაც გადაწყდება მათი შვილების ბედი, ასეთ შეიძლება ითქვას, მაშინ ისინი აანონსებენ ჯანდაცვის სამინისტროს პიკეტს. ბატონო მინისტრო, ხალხ ჩამოგზავნეთ და შეგხვდეთ, ჩვენ შობლები ვართ, შობლები ხო ვკაც შვილები, ხო ვგზავნებით 4 შვილის мама. ღმერთმა დაიფაროს, წარმოიდგინეთ თქვენი 4 შვილიდან ერთ-ერთ ბავშვს, რომ ასეთი დიაგნოზი ჰქონდეს. ხო გადადგავდით ფეთს და საქართველოში ხო შემოიტანით ამ მედიკამენტს, რომელიც მსოფლიო აღიარა? რა დააშავეს ჩვენმა ბავშვებმა? ისინი ისეთივე მოზარდები არიან, როგორიც მათი თანატოლები ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროკავშირის ქვეყნებში. რა სიმჭირდება ჩემი მთავრობა და სახელმწიფო? თუ არ დაისვა ბავშვების შემცველობა, ეხლა განიხილავენ იშვიათ დაავადება აქონდროპლაზიას, როცა უნდა განხილულიყო ეს მაშინ, როდესაც 2022 წელს მივწერეთ წერილი, გავიდა წელიწადი და სამი თვე. ეხლა განიხილავენ და საბჭოში მოიწვევენ ვის? არაკომპეტენტურ ხალხს. არც ერთ მკურნალ ექიმთან არ აქვთ კომუნიკაცია. ის ექიმები, რომლებიც გვერდში გვიდგანა და გვერდში გვეძებენ, აიძულებენ, რომ მალე ჩვენ საწინააღმდეგოდ ისაუბრებენ. ანუ არავის არ მისცეთ ქართველი ბავშვების დაცვის უფლება. არაფერი არ არის ეს ჩემთვის. აი ამას ვაკეთებ. მომცეს წერილი, სადაც მიფინანსებს თუ არ მიფინანსებს, რომ მე ჩემი შვილს უნდა მივხედო. მე მჭირდება წამალი, რომელიც ჩემ შვილს ჭირდება. არ მაინტერესებს არაფრის ხმელი სიტყვები. საბჭოც მიმდინარეობს, შეიძლება საბჭოს ხმელმა მოხდეს ისე, რომ ჩვენ ვერ დავესწროთ და ჩვენ მშობლები ვითხოვთ, რომ მინიმუმ 3 მშობელი მაინც შევიდეთ და დავესწროთ. 24 საათიან აქციებს გავმართავთ და ყველა გზას მიმართავთ, რაც საჭირო იქნება. არ გავჩერდებით იქამდე, სანამ არ მივიღებთ პასუხს. ბუნებრივია, საკმაოდ მძიმეა ამ ადამიანების ემოციური ფონი. მათი ულტიმატუმი იწურება 1 საათში, ჯანდაცვის სამინისტროსგან კი ჯერ არ მიუღიათ არც ოფიციალური და არც არაოფიციალური პასუხი. ჯერჯერობით უცნობია, რა სიზამს ჯანდაცვის სამინისტრო, მისცემს თუ არა მშობლებს უფლებას, რომ დაესწრონ საბჭოს სხდომას. მადლობა ნინო. ნინო ჟიჟიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჯანდაცვის მინისტრთან შეხვედრას ელოდება რესპუბლიკური საავადმყოფოს მედპერსონალიც, თუმცა ექიმებს ამ დრომდე არავინ ხვდება. კლინიკაში მესამე დღეა არ გამოჩენილა დირექტორიც. ზაზა ავალიანმა თანამდებობიდან ისე გაუშო კლინიკური დირექტორი და ხარისხის მართვის ხელმძღვანელი, რომ სამსახურში არ მისულა. სწორედ ამ მიზეზის გამო პერსონალი მის გადაყენებას ითხოვს. უცვლელი რჩება პროტესტის მონაწილეების სხვა მოთხოვნებიც. პროტესტის რეჟიმის გამო სამედიცინო დაწესებულება უკვე გამართულად მუშაობასაც ვეღარ ახერხებს. ჯანდაცვის მინისტრის მიერ ტელეეთერებიდან გავრცელდა ინფორმაცია კლინიკის დანგრევის აუცილებლობის შესახებ. განცხადებას წინ უძღოდა რესპუბლიკური საავადმყოფოს თანამშრომლობის მიმართ არნახული და ბინძური დისკრედიტაციის არაერთი მცდელობა. ვითხოვთ,
დაუბრუნდეთ რეაბილიტაციის თავდაპირველ გეგმას. Არსებული პროექტი, რომელიც ითვალისწინებს კლინიკის რეაბილიტაციას მუშაობის უწყვეტობის პირობებში, ვინაიდან კლინიკის მოქმედი დირექტორი არ გამოხატავს კლინიკის ინტერესებს, ეწევა მის დისკრედიტაციას და არასრულებს დაკისრებულ მოვალეობას, მოვითხოვთ გაათავისუფლოთ დაკავებული თანამდებობიდან. პრემიერ-მინისტრის ბოლო განცხადებებიდან გამომდინარე, გვიჩნდება საფუძვლიანი ეჭვი, რომ მასთან არ მიდის სწორი ინფორმაცია. Ამიტომ საკითხის საბოლოო დაზუსტების მიზნით ვითხოვთ პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას. შიშობთ, რომ თუ დავიკეტეთ, ვეღარასოდეს ვეღარ დაუბრუნდებით ალბათ კლინიკაში. ამ კლინიკამ მიიღო 90-იან წლებში, ასე ვთქვათ, ჩამიხუტა გულში, ჩამიკრა, ვარ ცხინვალიდან, სამაჩაბლოდან დევნილი, ბევრი სითბო, ბევრი ის მაკავშირებს ამ კლინიკასთან და ნამდვილად შეიძლება ითქვას, ვერ გადავიტანო აქედან წასვლა. Პროტესტი მინდა რომ სიცხეთ რეჟიმში, ჩვენი მოთხოვნა არის რა თქმა უნდა იგივე, ეს არის კლინიკის მუშაობის უწყვეტობა პარალელურად რეაბილიტაცია მშენებლობისა, გამოცხადებულია უნდობლობა ბატონი ზაზა ავალიანის მიმართ. ვითხოვთ ამას, რომ ამ კლინიკის რეაბილიტაცია გაკეთდეს თანამედროვე სტანდარტებით ყველაფრით, მაგრამ ნუ გაგვაჩერებენ, ნუ გაგყრიან აქედან. Убралот არ გვინდა ჩვენ სხვაგან მუშაობა. ბოლო 3 დღის განმავლობაში ჩვენ კლინიკის დირექტორი თვალით არ გვინახავს, ის არ გამოჩენილა სამსახურში. არანაირი კომუნიკაცია თანამშრომლებთან, ყოველ შემთხვევაში თანამშრომლების ძირითად ნაწილთან, რომლებიც აქაა შეკრებილი, მას არ ქონია. ნაციონალური მოძრაობის გორის საკრებულოს წევრი ანა ბალიაშვილი ამბობს, რომ მაშინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი რობი ღარიბაშვილი სიცოცხლის ხელყოფით ემუქრება. პარტია შეაცხადა, რომ მუქარა სოციალურ ქსელში ბალიაშვილის მემართ მას შემდეგ დაიწყო, რაც მან ქართული ოცნების იმ წევრების შესახებ გამოაქვეყნა პოსტი, რომლებიც ემიგრაციაში წავიდნენ. ნაციონალური მოძრაობის წევრების განცხადებით, წევრები მიმართავენ შინაგან საქმეთა სამინისტროს დაიწყოს გამოძიება ამ საქმეზე. Полицейс თანამშრომელმა, ვინმე რობი ღარიბაშვილმა და შესთავაზა ასეთი რამე, ვის დედას ჩავაცვა შავები. აი ასეთი მსგავსი კომენტარი დაწერა. ეს პოსტი და ეს მთლიანად ეს ამბავი მეხებოდა მე, შესაბამისად მე ეს აღვიქვი პირად მუქარად, სიცოცხლის ხელყოფის მუქარად, ასე რომ ჩვენ არ გვაქვს გარანტია, რომ აღნიშნული ადამიანები, რომელიც აი ესეთი ძალადობრივი შინაარსი ეს კომენტარებით გამოირჩევიან, ფიზიკურად არ გაგვისწორდებიან ქუჩაში. ამიტომ პრევენციისთვის და იმისთვის, რომ სხვა ადამიანები იყვნენ დაცულები მსგავსი მუქარისგან, მივმართავთ შესაბამის უწყებას. სტიქია დასავლეთ საქართველოში ტრაგედიის მიზეზი გახდა. ქობულეთში ძლიერი ქარის გამო ხეცა იქცა და მანქანას დაეცა, რის შემდეგაც ავტომობილში მყოფი ერთი ადამიანი გარდაიცვალა. ძლიერმა ქარმა გრევა გამოიწვია ჩაქვშით, სადაც ერთი სახლი მთლიანად განადგურდა. იქ მცხოვრები ხანდაზმული ქალბატონი კი დაზიანებებით კლინიკაშია გადაყვანილი. სტიქიას ებრძოდნენ მთელი დღე ბათუმშიც. ქარიშხალმა სახლებს სახურავები ახადა, ხეები წააქცია და სარეკლამო ბილბორდები მოგლიჯა. დაზარალებულია 3 ადამიანი, მათ შორის ერთი არ სულწოვანი. ბათუმის აეროპორტში კი სტიქიის გამო თვითმფრინავმა დიდი ხნის განმავლობაში დაშვება ვერ მოახერხა. მთავარ სტადიონთან პარკინგზე დაზიანდა ავტომობილებიც, რომლებსაც რკინის კონსტრუქციები დაეცა. დაზიანდა ასევე ელექტროგადამცემი ხაზების ნაწილი და ავტობუსის გაჩერებებიც. იუსტიციის სახლის მიმდებარედ კი ხის ჯებირები პირდაპირ ადამიანებს დაეცა. ძლიერი ქარის შედეგად, ხემცენარეების მოტეხვის შედეგად დაზიანდა ჩვენს კომპანიაში რამოდენიმე მინაერთი. აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობდა მთელი ღამის განმავლობაში. ბრიგადები დღეს ამ წუთებისათვის მიმდინარეობს კიდე აღდგენითი სამუშაოები. დარჩენილი გვაქვს ნაწილი სამუშაოებისა და უმოკლეს ვადაში ვეცდებით, რომ აღვადგინოთ დაზიანებები. 9 აპრილს 5 საათზე ქვეყნის ევროპული მომავლის დასაცავად საქართველოს მოქალაქეები რუსთაველის გამზირზე კიდევ ერთხელ შეიკრიბებიან. ნაციონალური მოძრაობა საინფორმაციო შეხვედრებს სხვადასხვა ქალაქში მართავს. პარტიის წევრებმა და ლიდერებმა ფლაიერები დღეს თბილისის სადგურის მოედანზე დაარიგეს და 9 აპრილის აქციაზე მიიწვიეს მოქალაქეები.
9 აპრილს 17 საათზე ვიკრიბებით რუსთავოზე, რომ დაუწყოთ ქვეყანაში დეოლიგარქიზაცია, დებიძინიზაცია, დერუსეთიზაცია. Სწორედ ამ მოწოდებით ხვდებით მოსახლეობას, ვარიგებთ საინფორმაციო მასალას და არის უდიდესი პოზიტივი, ვინაიდან ყველა ხვდება, რომ ჩვენი ღირსეული მომავალი არის ევროპაში. ჩვენ ხალხს სურს ცვლილებები, ჩვენ ხალხს სურს ევროპა, ჩვენ ხალხს სურს, რომ მიხეილ სააკაშვილი იყოს თავისუფალი და სწორედ რომ აი ამ რეაქციას პოულობთ, როდესაც ვარიგებთ 9 აპრილს საინფორმაციო ბუკლეტებს აი ესე ხალხში და ხალხისგან მოდის პოზიტივი, ხალხისგან მოდის პოზიტიური მოვლენების ცვლილებების და საქართველოს გამარჯვების. მიუხედავად იმისა, თუ ვის როგორი პოლიტიკური შეხედულება აქვს, მიუხედავად იმისა, თუ ვის როგორი პოლიტიკური გემოვნება აქვს, ვინ ვის მოსწონს ან ვინ არ მოსწონს, ყველა საქართველოს მოქალაქეები თანხმდებიან, რომ საქართველოს მომავალი არის ევროკავშირში და ყველა ადამიანი, რომელიც თვლის, რომ ამისთვის საჭიროა ბრძოლა, იკრიბება 9 აპრილს 5 საათზე რუსთაველის გამზეზე. თბილისში ქართული ოცნების იმ 78 დეპუტატის ფოტო გამოჩნდა, ვინც რუსულ კანონს მხარი დაუჭირა. პლაკატები უმრავლესობის ფოტოები თბილისის თითქმის ყველა უბანშია გაკრული, მათ შორის სალომე ზურაბიშვილის რეზიდენციასთანაც. რუსული კანონის ხელმომწერი, საქართველოს სირცხვილი, პუტინის მონა, ამ წარწერებთან ერთად დეპუტატების ფოტოების გვერდით პუტინის ფოტოცაა. შეერთებულმა შტატებმა საქართველოს ბიოლოგიური იარაღის გამოცდის პოლიგონად აქცია. ამის შესახებ რუსეთის ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს თავმჯდომარე მისაუბრა. ნიკოლაი პატრუშევის თქმით, რუსეთი ფლობს მტკიცებულებებს და ადასტურებს, რომ ამერიკის წინააღმდეგ გაჟღერებული ბრალდებები საფუძვლიანია. ინტერვიუში პატრუშევმა იმ ინფექციებზე ისაუბრა, რომელიც თითქოს ამერიკის ბიოლოგიური გამოცდების გამო უკრაინაში გავრცელდა. მისი თქმით, ცხელება, ქოლერა, ღორის გრიპი, ჰეპატიტი და ბოტულიზმი უკრაინაში ამერიკელებმა სპეციალურად გაავრცელეს. უკრაინის პრეზიდენტი რუსეთთან მოსაზღვრე სუმის ოლქში ჩავიდა. ვოლოდიმირ ზელენსკი ადგილზე მესაზღვრეებს შეხვდა და რუსეთიდან მომავალ საფრთხეებსა და საზღვრის დაცვის საკითხებზე ისაუბრა. პრეზიდენტმა მესაზღვრეები ღირსების ორდენით დააჯილდოვა. შეხვედრები გაიმართა ადგილობრივი თვითმმართველობის წევრებთანაც. დაძაბული ვითარებაა უკრაინის აღმოსავლეთ ნაწილში. ბახმუტი, ლიმანი და ადიევკა ყველაზე ცხელ წერტილებად რჩება. რუსეთის საოკუპაციო ძალები დონეცკისა და ლუგანსკის ოლქის ადმინისტრაციული საზღვრის აღებას უშედეგო ცდილობენ. დღეს სუმის ოლქში ვიყავით, მოვინახულეთ ჩვენი მესაზღვრეები. ჩვენი ბიჭები ინტენსიური სოლების ქვეშ იცავენ ქვეყნის საზღვარს. საფრთხე საკმაოდ მაღალია, მიმდინარეობს ბიზნესის ეტაპობრივი აღდგენა და ცხოვრება ჩვეულრით მსუბრუნდება. ადგილობრივი თვითმმართველობის წევრებს შეხვდი და მოლაპარაკებები გაუმართე. ძალიან ბევრი საკითხია მოსაგვარებელი. საინტერესო საუბარი მქონდა სასაზღვრო დეპარტამენტის ხელმძღვანელთან. ჩვენი მებრძოლები ბახმუტის, ლემანისა და ავდიევკას მიმართულებით მტერს ანადგურებენ. დიდი მადლობა მათ, ეს არის საზღვარი ტერორის სახელმწიფოსთან და მის დასაცავად ძლიერი პოზიციები გვჭირდება. უკრაინელი ხალხის სიცოცხლის მოსპობა, ომი, საერთაშორისო სამართლის ნორმების დარღვევა საკმარისი მიზეზია მტრის დასასჯელად. ყველაფერს ვაკეთებ და მტერს პასუხს ვაგებინებთ. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება. დროებით.